სამხედრო ბამარი ამობა ავღანეთშიც აღნიშნეს სადღესასწაულო წირვალოცვა ბატალიონის კაპელანმა მამას ზაზა სოსიაშვილმა ბაგრამის საავიაციო ბაზაზე მოწყობილ სალოცავში აღავლინა. ის მსახურებას ქართველ სამხედროებთან ერთად ბაგრამის საავიაციო ბაზაზე დისოცირებული სხვადასხვა ეროვნების მართლმადიდებლური აღსარებლობის სამხედრო და სამოქალაქო პირები დაესწრნენ. მეორე ქვეითი ბრიგადის 23 ბატალიონი მტკიცე მხარდაჭერის მისიას 2017 წლის აპრილიდან ასრულებს ბატალიონის უმთავრეს ამოცანას ბაზის შიდა და გარე უსაფრთხოების დაცვა წარმოადგენს. ჩი ბაგრამის საავიაციო ბაზიდან გილოცავთ მარიამების დღესასწაულს, სრულიად საქართველოს ჩვენ პატრიარქს ჯარს, ყველა მართლმადებელს დალოცველი და გახარებული ყოფილიყავით. ამინ. ბრავოს დავსრებობთ.